Ეს ვიდეო უკრაინის სამოქალაქო დასახლებაზე მორიგ რუსულ სარაკეტო შეტევას ასახავს. ვიდეო 14 თებერვალსაა გამოქვეყნებული. 14 თებერვალსო უკრაინამ თქვა, რომ რუსეთმა ორწლიანი ომის განმავლობაში პირველად ჰიპერბგერითი რაკეტა ცირკონი გამოიყენა. Რუსული მხარის ინფორმაციით, ის 1000 კილომეტრის რადიუსში მოქმედებს და ბგერის სიჩქარეზე 9ჯერ უფრო სწრაფად მოძრაობს. Ომის წლისთავზე რუსეთში ამბობენ, რომ სამხედრო წარმოებას სულ უფრო აძლიერებენ. Წარმოების შესაძლებლობები, რომელიც შეიქმნა, საშუალებას გვაძლევს შევასრულოთ ამოცანების უმეტესობა, რაც დღეს გვაქვს. გულისხმობ FPV დრონების წინააღმდეგ ბრძოლას. Ეს ასევე ეხება რადიოელექტრონულ ომს, ტაქტიკურ დონეზე და ხელოვნური ინტელექტის გამოყენებას. Dronepsi ruset ucrainis omși განსაკუთრებული ადგილი უჭირავთ. Რუსეთის მსგავსად ამ მიმართულებით უკრაინაც აქტიურად მუშაობს პარტნიორებთან. Ომის დაწყებისთანავე ქვეყანამ თურქეთისგან ბაირაქტარის ტიპის დრონები მიიღო, რომლის თანაწარმოებასაც მალე უკრაინის ტერიტორიაზე დაიწყებს. Გარდა ამისა, ლატვიის მიერ რამშტაინის ფორმატის ფარგლებში ინიცირებული ეგრეთ წოდებული დრონების კოალიცია, რომელშიც 20 ქვეყანაა გაერთიანებული, კიევისთვის სწორედ დრონების მიწოდებაზე მუშაობს. Რამდენიმე დღის წინ კოალიციას ნიდერლანდებიც შეუერთდა. Ucrainas dronebs უკვე ვაწუდით. Თავად ეს ფაქტი სიახლე არაა, მაგრამ ახლა ვაყალიბებთ კოალიციას, რითაც იმას, რასაც ცალ-ცალკე ვაკეთებდით, ერთად გავაკეთებთ და უკეთ ვუპასუხებთ იმ საჭიროებებს, რაც უკრაინას ფრონტის ხაზზე აქვს. ესაა ამ კოალიციის ძლიერება. Იმის ფონზე, რომ ამერიკაში კანონმდებლები კვლავ ვერთანხმდებიან უკრაინისთვის დახმარების გადაცემაზე, პრეზიდენტ ზელენსკის მთავრობაში ამბობენ, რომ დრო არ ითმენს. კიევმა ამერიკისგან დამტკიცებული დახმარების ბოლო ტრანშები უკვე მიიღო, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ ქვეყანას დასავლური დახმარება სრულად შეუწყდა. პირველ თებერვალს ევროკავშირმა უკრაინისთვის 50 მილიარდი ევროს დახმარების პაკეტი დაამტკიცა. ქვეყანას ინდივიდუალურად ეხმარებიან სხვა ევროპული სახელმწიფოებიც. მაგალითად, ნორვეგიას კიევის 5-წლიანი მხარდაჭერის გეგმა აქვს გაწერილი, სამხედრო და ჰუმანიტარული დახმარების დიდი ნაწილი კი უკვე გადაცემულია. ამერიკისა და ევროკავშირის დახმარების შეფერხება ვიგრძენით, ამიტომაც 5-წლიანი დახმარების პაკეტიდან გარკვეული თანხა წინასწარ მივეცით უკრაინას. თუ მართლაც დავდგებით იმ რეალობის წინაშე, რომ ამერიკის განგრძობითი დახმარება შეწყდება, რაც არ მგონია მოხდეს, მაშინ ყველა ევროპელი სერიოზულად უნდა დაფიქრდეს იმაზე, რა გავაკეთოთ. Ამერიკის კონგრესმა ამდრომდე უკრაინას 113 მილიარდი დოლარის დახმარება დაუმტკიცა და ახლა დამატებითი 60 მილიარდის გადაცემას განიხილავს. თუმცა ნორვეგიის საგარეო საქმეთა მინისტრი ამბობს, რომ თავარი გამოწვევა ახლა ფულადი სახსრები არაა. ეიდეს თქმით, ვინაიდან ომი სტატიკურ ფაზაშია გადასული, ეს მდგომარეობას ცვლის და შეიარაღების ხარისხზე მეტად შეიარაღების მოცულობას ენიჭება მნიშვნელობა. მოცულობის გასაზრდელად კი მნიშვნელოვანია მიწოდების ჯაჭვის გაუმჯობესება. Უბრალოდ ფულის ინვესტირებით საწარმოო ხაზები ერთღამეში არ გაიზრდება. Თუ უკრაინელებისთვის გადასაცემად მეტი არახ შეუკვეთთ, წარმოებელი მასე მუშაობას მხოლოდ მიმდინარე შეკვეთის დასრულების შემდეგ დაიწყებს. Საჭიროა ისე მოვაწყოთ, რომ წარმოება საჭიროების პარალელურად ხდებოდეს. Ამაზე მოკავშირეებს შორის ძალიან დიდი მუშაობა მიდის. Როგორ შევძლოთ ერთდროული წარმოება? Რუსებმა ეს გააკეთეს. Რუსეთს ომის ეკონომიკაში გაცილებით დიდი მასშტაბები აქვს, რაც სხვა მიმართულებით ვირი უჯდებათ. სამაგიერო დიარახს აწარმოებენ, რასაც ქმნიან ხარისხით არ გამოირჩევა, მაგრამ რიცხობრივად ბევრია და ახლა ამას მნიშვნელობა აქვს. Წარმოების ხაზების გაუმჯობესების მიმართულებით მუშაობს უკრაინაც. ქვეყნის ციფრული ტრანსფორმაციის მინისტრი ამბობს, რომ 2024 წელს უკრაინა აპირებს შორ დისტანციაზე მოქმედი ათასობით დრონი აწარმოოს. წელს ათასობით დრონი გვექნება. ინფორმაციის სენსიტიურობიდან გამომდინარე, ზუსტი რაოდენობის თქმა არ შემიძლია, მაგრამ გეტყვით, რომ ლიმიტი არ არსებობს. რაც უფრო მეტი დაფინანსება გვექნება, ბაზარი მით უფრო მეტად იქნება მზად წარმოებისთვის. დაფინანსება კი, როგორც იარაღის წარმოების, ისე დავდაცვითი საომარი მოქმედებების უზრუნველსაყოფად აუცილებელია. უკრაინის მხარდაჭერის კრიტიკულ მნიშვნელობაზე დასავლური დემოკრატიების ლიდერები მუდმივად საუბრობენ. Რაც არ უნდა მოხდეს, როგორი შედეგიც არ უნდა დადგეს, იქნება კარგი თუ ცუდი, ეს შეცვლის ევროპის უსაფრთხოების არქიტექტურას. განსაზღვრავს იმას, როგორ აღვიქვამთ უსაფრთხოებას სამყაროს ჩვენს ნაწილში. Ამას მნიშვნელობა ექნება ამერიკისთვისაც. მესმის, რომ ჩინეთის გაძლიერება და ახლო აღმოსავლეთი მნიშვნელოვანია, მაგრამ ამერიკის უახლოესი მეგობრები და მოკავშირეები ევროპაში არიან და ამას მნიშვნელობა აქვს. 22 თებერვალს უკრაინაში რუსეთის ომის დაწყებიდან ზუსტად 2 წელი გადის. ამ დროის განმავლობაში დასავლურმა დემოკრატიებმა მილიარდობით დოლარის ღირებულების სამხედრო და ჰუმანიტარული დახმარება გაუწიეს ქვეყანას. თუმცა ზელენსკის მთავრობაში ამბობენ, რომ საბოლოო გამარჯვებამდე მათ ამერიკისა და მოკავშირეების განგრძობითი მტკიცე დახმარება სჭირდებათ. მარიამ უგრეხელიძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი.